ახალგაზრდობის სააგენტოს ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ ბააკაშვილი და განათლების მინისტრის მოადგილე ლევან ღირსიაშვილი პროექტის ახალგაზრდული საქმიანობის დელეგატი მონაწილეებს შეხვდნენ. განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდა ახალგაზრდობის პოლიტიკის გაძლიერების მიმართულებით განსახორციელებელ აქტივობებზე. პროექტი, რომელიც ახალგაზრდობის სააგენტოს ინიციატივით მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს, 10 თვიანია და რეგიონებში ახალგაზრდული სფეროს გაძლიერებას ისახავს მიზნად. ახალგაზრდული საქმიანობის დელეგატი ეს არის ის პროექტი, რომელიც საქართველოს განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტროს დაეხმარება და მთლიანად ქვეყანას დაეხმარება ახალგაზრდების იდეების და პროექტების განხორციელების ხელშეწყობაში. ჩვენი მიზანია, რომ თითოეულ ახალგაზრდა იყოს ჩართული ახალ პროექტებში, ახალ ნოვაციებში და იყოს გადაწყვეტილების მიმღები. სამდღიანი ინტენსიური ტრეინინგების შემდეგ, რომელიც ახალგაზრდობის საქმიანობის დელეგატებს სპეციალურად ჩაუტარდათ, შეხვედრა გავუმართეთ განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტროს შენობაში, სადაც მინისტრის პირველმა მოადგილემ ბატონმა ლევან ღირსიაშვილმა ახალგაზრდების კითხვებს უპასუხა და საკმაოდ საინტერესო დისკუსია წარიმართა. მინდა ვუსურვო თითოეულ დელეგატს წარმატება.